გამარჯობა, მე ვარ მაჩვი და დღეს ვილაპარაკებ ბას-გიტარის გრიფის სიმეტრიულობაზე. ეხა მოკლედ აგიხსნით, რას გულისხმობ გრიფის სიმეტრიულობაში. წინა ვიდეოებში მე გაჩვენეთ მინორის და მაჟორის გამა და კიდე რამდენიმე სამეცაინა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩაუღრმავდეთ კონკრეტულად მინორს და მაჟორს. და რას გულისხმობს სიმეტრიულობა? აი პირობითად წინა ვიდეოში მე გაჩვენეთ დო მაჟორის გამა, რომელიც ჟღერს და გამოიყურება შემდეგნაირად. დო მაჟორი, იმიტომ რომ საწყისი ნოტა გვაქვს დო. მაგრამ თუ დავაკვირდებით აი თითების კომბინაციას, აი ამ ნახატს, ასე ვთქვათ, თითების განლაგებას და დავიწყებთ იგივე თითების კომბინაციას, მაგალითად რე ბგერიდან და დაუგრავთ იგივე კომბინაციას, გამოგვივა უკვე რე მაჟორი და იგივე ვრცელდება ნებისმიერი ბგერიდან დაკვრაზე. ანუ სიმეტრიულობა გულისხმობს იმას, რომ რა ბგერიდანაც დავიწყებთ ჩვენ ამ კონკრეტულ თითების კომბინაციას, გამოვა იმ ბგერისთვის იმ ბგერის მაჟორის გამა. იგივენაირად მუშაობს მინორის გამაც, რაც განახეთ და იგივენაირად მუშაობს არპეჯიოებიც. დღეისთვის სულ ეს იყო, რის თქმაც მინდოდა. მადლობა ყურადღებისთვის.